მისმინე ვატო. შენთან ლაპარაკი ლეზე მკიდია მეთქი ვერ გაიგე? რაღაცას გეტყვი და წავა. შენ მეშვი მეთქი რა ელენე? ყველაფერი მოგატყუ. გააგრძელე? არანაირი გურამი არ არსებობს. რაო? შენ საიჭვენოდ მოვიგონე ყველაფერი. რომ ვითომ ვიღაცასთან მიმოწერა მქონდა. თორე ხომ იცნი? მართლა ამბობ? მისმინე. შენ გარდა არასდროს არავისკენ გამიხედავს. ისევ ისე მიყვარხარ როგორც ადრე. ვაიმე. ვაიმე როგორ მიყვარხარ. გაშვები, ეს შიქუა გაქვს ბიჭო. ბელაია გაქვს შეჩება? მოწევ მეთქი მითხარიტო. აბა რას ვიზამ? აა, დამალევინე მომ ერთი. დამალევინე ცოტა მეც მაიტა. ბიჭო, წადი რა გთხოვ, დაიძინე, ამდენს ვაფშე შემა რა იყო. ხვალ თან გაიხსენე როგორი დღე გვაქვს. ბიჭო, კაცი ყავს მოსაპარი შეჩება. მარტო მე და შენ ვართ? აკა? რავი, ვინმეს ხედავ კიდე, ბიჭები დაიშალენ შეჩება რა. აუ, წამოდი რა, გეუბნები, შენ მგონი მართლა ბელაია გაქვთო. წავედით რა, აღარ დალიოთო. წამო, წამო. მომეცი ეგეთი თამი რა. არა, ბიჭო. მომეცი ერთი. ბიჭო, აღარ გადი, ადი, დაიძინე, ბიჭო, დაიძინე. მომეცი მეთქი ჩემი რა არა ვარ. გამარჯობა ატრია, ნუდელსი თუ არა. მოდი ატრი აიღე, გათი. მივცხარესო. ვაფშე დიდი დედამო, რა იყო, რა ისე. არაფერი, მაო, რა გეშინი? არაფერი, თო. ხო რა, მოკლედ ატრია მივცხარე სოუსი და გათი. იგივე რა, ატრია მინდა ტკბილცხარე სოუსით და ხათმი, ხათმი. შენ? ატრია რა. აპრია, თო. მაო. აპრია შეჩემა. აპრია. რაც ქვია, რაც არის ეგ არის რა. არჩო გაქვს? არჩო არა გვაქვს. შემიძლია შემოგთავაზო შრიმპატაი, გლას ნუდელსის შრიმპ სალათი, კრევეტები თუ არ გევასება მონღოლური ბიფი. ატრია იყო. კი ბატონო, ხუთი ატრია, ტკბილცხარე სოუსი. კი ბატონო. ხათმით ჩემი ძმა. კი ბატონო. კი, ასე. ამო რა დავიწყე. ეს არა, გაზა ესე, არ არის, გაზა. აიტოვე და რამა? პირველად რა ბა მერამდენი. რა თავს მაწოდეს ესე? ავს არა იმ. ლადო. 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 ეხა მე გაზის კაცი რა ვარ? გაზის კაცი არა ის. გეუბნები. აღდი გაზის კაცი ხარ დედა. გავხარ კი არა ეგა ბიჭო. რა ეგა ბიჭო, რა მინდერთ მე შევასრულებ, თო არტისტი მაინც ვარ და უაზრე შევასრულებ, აბა შეიძლება დაგვიწვა. ირი ბიჭო, ასე ჩანგალი აიღე, ეჩემა რა ტრაქს აგორავე. ჩემი ცხოვრებაა ვასრულე, ბიჭო. შენ მე რაში უნდა მაჯობო, თო? თან შესრულებაა, ეჩემა. აუ, გეხვეწები მაჭამე შემაზე. ბიჭო, სახიობი რო ხარ და პოპულარნი რო ხარ, მაგან დაღუპა ჩუსტად. ხო, რა ხმას იღებ კიდე? კაი ბიჭო, მორჩით რა ბაზარს და წავედით თუ მივდივართ რა. აუ, შემარგეთ ბიჭო, ეხა ერთი ეს შევჭამე და გინდა კაცი მოვიპაროთ და რაც გინდა ის გავაკეთოთ. ხო, რავი, ხო. შემაჭამე, მაჭამეთ რა. არ გინდათ 100 გრამი? აუ, შენ არ მორჩის მას ამ დედას. ზაპოიში ხარ შეჭება რა არის? ზაპოიში შეჭება, პაკმელიაძე ვარ უშველე. აუ, არ დალიო, გეხვეწები რა დღეს. აი, ბიჭო, სულ სვავ მართლა, თო. ბიჭო, საქმეზე თვალი უნდა დამოხვიდე. არა, ხოლმე ვარ, გადო, ბიჭო, მე გავედი რა. დავედით ვაფშე რა, დავაგვიანებ. დამოწი. მანკამე რა. ამო რა კაროთი რა. კარგად. აბა კარგად. კარგად მებო, აბა მაგრამ. ლუკა, ლუკა. ხო, კაი, წავედი. ვიცი ხარ მოეშვა. მიაწედი კარმა ალუმინური. რასადე, ლადო, ვადა, ომტო ბიჭო, გამოყენე. ია. გამარჯობა, გაზიდან ვარ. რა გაზი, რომელი საათია? კაცო, საერთოდ არ აქვს გაზი. აა, ნახვამდის? არა, გაზი, ბიჭო, რა გამოგ? გამოგლები ბიჭო. რა მაქვს, რა შიქო. ეს საგინებელი არ არის? ო, ბიჭო, რაღაცა გეთქვა, მოგეფიქრებინა, თუ რა ჩაიჯო მართლა, თო. რა უნდა მეთქვა, ბიჭო, კაცმა გაზი არ ამაქვს და რაღა უნდა მეთქვა, თო? ფუშ, რა უნდა გეთქვა, ბიჭო. ამ ხელა კაცი ხარ, ბიჭო, როგორ ვერ მოიფიქრე, რომ ან ავარია, ან დამოძახება, გაზის სუნია, გაჟონავს და ვამოწმე. შეიყვანავს ან რაღაცა როგორ ვერ მოიფიქრე. გამაგიჟეთ, ბიჭო, გაზის სუნი როგორ არის? ლადო, გაზი ვაფშე არ აქვს, თო? აქ ჩემ რა გაუნათლებელია, ბოს. მეც მაგას ვამბობ. ყველგან ხო შედის გაზი, შეიძლება გაზის პლიტ არ მიაერთო, მაგრამ შენ ბიჭო სად იჯექი ციხეში თუ ბოსელში, ბოზიშვილი? ეგ რა შუაში? აბა რა ვერანაირი განათლება ვერ მიიღე. ინკასატორი ხო არ ვარ, მე რა ვიცი, ტრუბა რო შედის სახლში, თო? ხო ამბობდი ბიჭო, ვერაფერს ვერ იზამს თქო. მე შევასრულებდი მაინც, ხო ჯობდა მე გაგეშვით, თო? შენ არა, მაგრამ შუფუტინს კი გაგეშვა, შენ ჩემა საქმის შესასრულებლად. გიჟია ეს. შენ ვაფშე. რა შუაშია ბიჭო, მე როცა რამისთვის ხელი მომიკიდია გახსოვს თო? როგორც მივიყვან. ერთი წამი, ერთი წამი. ბიჭო, არა უკვე მე ასეთ მეუბნები და მე რა შუაში. იმიტომ რომ პოპულარული ხარ, შენ ჩემა რა რა შუაშია, ბიჭო, შუაში კი არა თავში. შენ ბავშვს რო არ ესე იგი. აცადე ერთი წამი, ჩუმად ერთი წამი ირეკავ. ალო. გამომარჯვო ძამი, ესე იგი ძეელ გამყავს კომპრესორი რა, წეწავს გიჟივით. გაცვლი რა მშიდირში? ვინ შენ ჩემი ნომერი მოგცა იმის დედა შევეცი მე, ბიჭო, რატო შემეცით, რა ვჩიტირის ვყიდი, ხო არ მე გადა. ამოურთე რა ბიჭო, ვინ. კაცო, ეხა რა ვქნათ, ლადო, აქ ხო არ უნდა კომბინეზონი ან რაღაც ვიჩალიჩოთ თავიდან შევიდეთ, ბიჭო. ჩავიდეთ, კაცი, რაღა უნდა. აღარ გვინდა ეს გაზი, ფიქროთ. ეს ნახე, ბიჭო. აა, რას ზამთე ხარ? გააგეთ ბაგაჟნიკს თუ დამაშენებენ ციხეს თავზე და მერე მომხედავთ. ბიჭო, მალე ბაგაჟი კიდე დამუპავე, კიდე გამსროკავე, ბოზიშვილი. ყველაფერი ეშეჩემა, ვინ არის ვაფშე? ეს არ არის. ეგ არის, შენ ფოტოს ნახედი. ეგ არის, აუ, ეგ არის ესეთი. არა, ამას არ ენდობს, ბიჭო. დავაი, წავედი რა. რა დააშვა ბიჭო. გასვი, ბიჭო, გადი ბიჭო. ხოშით არ დაგწამო, დაჭი, წამო. ელო, შეჩემა. აუ, არ დაგვამტვრიო ბიჭო, ეხა ნელა ეს ჩვენს მოყავს ბოზიშვილი ვიყო რა. შენ ბიჭო, სულ საღოლ ისევა, დებილო. გაზის კაცო. საღოლ. ნელა ბოზიშვილი, ვაიმე ნელა! სახეში ხო არ მოვარტყი, რამე ხო არ ემჩნევა ბიჭო. არა, ლადო, თო ბიტა გამოუსვი ფეხებში ცელივით მოუთიბე ადგილზე. დაღოლ ვატული მაგარი. ვაიმე, სადა ვარ? რა ჩემი ძმა, ხო იცი ესენი ბიჭო. ბიჭო, ცოტა ნელა რაღაცა ნორმალურად ატარე, ბიჭო. ოიმე დაილეცე. ნეურად ატარე და ბავშველოდები შეჩემა გაიხსენე, თო? პირველად ხარ მართლა შეჩემა? პირველად დაჯექი? კაროჩი. ო რა მთვრალია, რას აკეთებს, თო? ნელა, ე! აუ ბიჭო, ვინა ხარ? რა გინდათ, ე? ბიჭო, საკავარ უმადეგდე ბიჭო. ეხა გაიგებ ვინცა ვართ მალე. ერთი ამ კაცმა იცაცილეს შენი დედა მომთხარ შენი. ვის შეგინა ბიჭო, მე შემაგინა? ო, მე მგონი. კი ვარ თქვენი დედა მომთხარ რა დაგიშავეთ ასეთია. რა ისა? ეს ჩვენ გვაგინებს ბიჭო. ჩვენ შეგვაგინა? მომესმა ბიჭო. ე. აუ, ერთი წამი უნდა გავაჩერო. ბიჭო, კაი ნუ აქცევთ ყურადღებას, ბიჭო, საქმეზე ვარ, ბიჭო. რატო? რა? რა არა, ბიჭო. აუ, ჩემი ბიჭო. რა შვები, შეჩემისა, რა შვები, ბიჭო. აი, ბიჭო, ერთი რა კაცი აკონდესო კაცმა რა გზა არის, შეჩემა, აბა. მე აქ ჩვენ ვერ ვიზავდით ბიჭო, პროსტა საქმე შენ რა იყო, შენ რა რეებს აკეთებ ამ ხელა. ხო, რა ვიცი, ვერ გემნით, შეჩემა ფაქტია, რა ვიცი, ჰა? აი, ზღლებთან ზუგა, ერთი შეჩემა, ბიჭო, დაელო. გააკეთე. შენ. ძალიან გამოდი ვერ აგებ შენ. ეს ტრუპია ძმა. არა არა ტრუპი შეჩემა ვიცი აი მას სო. რა იყო ჩვენ ვერ ვიზავდით ეგრე თუ რა? ბაჭო გვერონდება თან დაურეგე ბიჭო. ეს რა არის? ცოცხალია? ბიჭო, დავარდა და დრო ბარდეურ ჩამოარტყა თავი. 112-ში დარეკეთ, ქვეყლებო თქვენადო. ბაჭო, იარაღით ვარ მოსული, რა შენ შემოგევლე რა. არ ჩვენა ვარ ძმაო, ველოსიპედით. ხაჭო, იცი როგორ დიდ პატივს გცემ. პროსტა მითხარი რომ გააიასნე ვინ იყვნენ ეგ ნაბოზრები, ნო. ვინ ნაბოზრები? ვინც გვესროლა, ნო. ეგ უკვე გაიასნებული მაქვს. მე გეტყვი შენ. ბარიგები არიან რა ძმაო რა. ცოტა ხნის წინ რაღაც ფული გაუწიეთ რა და აბაროთ შალიჩობენ. ცდილობენ რა. დალშე? დალშე ბოლშე ძმაო. შემთხვევით მოყევი პერესტრელკაში რა ძმა. აუ. მომისმინე ერთ წამით ჩემი ძმა, ხაჩო. ვაფშე არ მაინტერესებს ამათი რაზბორკები ბარიგებდა. და ვაფშე როდიდან გაბლატავდნენ ეგენი თო? მაგათ იპოვით და ჩემ ცვალტინ გააფარჩაგებ. გესმის? მესმის კი არა, ბიჭო. მე არავის თქმა არ მჭირდება ვინ, სად და როგორ ვიპოვო რა. პროსტა გამქრალები არიან რა, იმალებიან. აუ, მომისმინე ჩემი ძმა. პროსტა მითხარი ვინ არიან, სად არიან. მაგათ მიწიდან მე ამოვტყრი და მერე ჩემ თვალწინ იმოქმედებ როგორც საჭიროა. მოსულა? ლიშბი გამოჩნენ და მერე მე ვიცი ძმაო, მე როგორ მივხედავ მაგათ ძმა. რა ოვნელები არიან? ბიჭებო, ჩემი ყურის აპარატი ხო არ გინახავთ თო? ვა, კიდე დაკარგე თო? ო, რა ვერ ხედავ. მოწევა გინდა? არა, გამიცვალა მაშინ. არომა? ბიჭო. კესანის ინსტაგრამზე შეხვედი? არა, მაჩვენი, აბა. მაჩვენი, აბა. მაინც მე უნდა დამშორებოდა, ესეთ ვიძე რო გაჩითულიყო თო. როდის არ იყო ბიჭო ვიდზე თო კესანე? აი ხა ბიჭო. ანუ რა გინდა ეჟემა ლამაზი რძალი მყავს და ვამბობ, არ შეიძლება? რას ამბობ, ნორმალური ხარ შეჩი. რავი, მახინჯია მაგისი. შიგ ხო არა, ბიჭო. აბა რა ვთქვა? არაფერი არ თქვა. ჩუმად იჯექი რა. ეს რა ხდება ბიჭო? შენ რა ზმანზე ხარ? კაროჩი, ტიქტოკერი უნდა გახდე ყლეზე მკიდია რა. რა იშოვე მაჩუქე? მიხდება? აბა შეხედე, იმე ჯეიზი ხარ, რას იძახი? რა იშოვე ბიჭო? ბევრი ფულები ვიშოვე, ბევრი. კიდე ცოტა თქუც მოგცეთ. იმდენი ბიჭო, იმდენი მაქვს რო შეგაყარო წაიქცევი, ხო არ აი ეხა მაკლია ამან მომცეს ფული. რატო თო? მე მომეცი. რა გჭირს ბიჭო შენ რა არის თო? აი რა არის მართლა თო? ცოტა ფული გაქვს? მართლა ისე? ცოტა ფული გაქვს? მაჩუქე რა თუ გაქვს? თუ გაქვს მაჩუქე. მაჩუქე რა? მაჩუქე რა? მაჩუქე რა? მაჩუქე. რამდენი გინდა? რამდენი მინდა? რამდენი და 100 ლარი. მორჩა? 100 ლარი? ხო რა? რა მორჩა, შენ შიგ ხო არა გაქვს, მე მომეცი 100 ლარი ბიჭო. რა იყო ბიჭო, რა მთხოვე და არ მოგეცი? მაჩუქე ჩემი ძმა დღეს უნდა წავა სპონსორო, მოდი ჩემთან. კრიპტოზე გაქვს რომ დამირიც ხო? რაზე? კრიპტოზე, კრიპტო არ გაქვს? გაიჯვი ბიჭო რა? კრიპტო არ გაქვს? რა არის ბიჭო კრიპტო? მე რა ვიცი. მომეცი ტელეფონი, გიყიდი კრიპტოს და ჩავერიცხავ ჩემთან. მომეცი, მაჩუქე ტელეფონი, მაჩუქე, მაჩუქე. რა, ვერ გავიგე. აჰა, მიდი. არაფერი წამიშალო არ გამომაყარე. არა, არა. კრიპტოს ვიყიდი. მე მგონი ყველაზე ჭკვიანი სულ ბანკიც გქონია. ზვეჯი რა იყო ბიჭო გვატყუე? ორი რაც გატყუებ, კრიპტოს ყიდულობ. შენ დებილი არ ხარ? აუ მაცადე მუშაობ რა. დებილი ხარ შენ? ზაკაზე ჭკვიანი მინიმუმ არის. და შენზეც ბიჭო. ისე სადაგდია ზაკა, ამდენი ხანი, აი რა ვერ გამოიპრანჭა ბიჭო, აი რამდენი ხანი იცვამს ხოლმე, მე ნაშასავითა აი. რატო, რას მაპირებს? დღეს უნდა გავნაშოთ ბიჭო, არ გახსოვს? რა უნდა გავნაშოთ? დებილი ხარ მართლა ბიჭო. რატო? რა რატო, რა დღეში ვარ, ვერ ხედავ ჩემი ძმა? არ მინდა ტო გარაში დავრჩე. ეხლა ეწევი. არ მინდა. ჩაიჯვი? ზუკა შემეშვი ეხა ტო. ეგადავები ბიჭო, ხო არ მაგარიგო წიწილები გველოდებიან მეთქი, უწიწილესები. არ მინდა მეთქი ბიჭო. აუ, ვინ შენ არ შეგარიგოს ჩემ და თავად ის იყოს ჩესტით ძუკნა ბიჭო, იმენა ნაბოზარი. შენ რა უნდა შემარიგო? რატო ბიჭო? შენ მე ვინ გონი ვარ? გეტყვი ეხა ვის გონი. შენ ნახე რა სიურპრიზი მოგიწყო დღეს. დღეს უნდა შევარიგოთ ეს. საკარე კავს. საკარე კავს? მაიცა? რა შვები ძუძუ? სად ხარ აბა მოვდივართ. წამომეთქი რო გეუბნები. შენ ხვალ გნახავ. წავედით. აუ არ შეგირიგები ვარ, აი იმენა უნდა მოგიტყნა რა. გამარჯობა. გამარჯობა. პრემიქსში სწორად მოვედი, ხო? კი ბატონო, გისმენთ. გამარჯობა. გაუმარჯოს. გამარჯობა. ზეთის გამოსვლა მინდა ჩემო ძმაო რა. ბატო. კი ბატონო. ხო. ზეთის შეცვლას მანქანა რო შეგვეცვალა. მე გივიკო მქვია. ენეოსი გაქვს, ხო? კი ბატონო. ჩვენ ვართ შემომტანები. ძალიან კარგი, დაგებოდებით მაშინ რა. და ის არ გამიდა? წამო, უკაცრავად, წამო. მოგი, ვერ ლაპარაკობ. ვერ ლაპარაკები, წამო. ზუკა რას აკეთებ, ბიჭო, წამოდი. წამო, ხო? კი, ესენი მე ზეთებია, კარგი ზეთებია, გამო რა. კარგი ზეთებია. მადლობთ. წრუებით. ახვამდის? სად წახვედით ბიჭო? ბიჭო, ის ფული არ დაირიცხა? არ დაირიცხა, მაგრამ ბიჭო, გვიშველება ვაფშე რამე? რაზე რა პონჩი? რა რაზე ბიჭო, იმ ბარიგების თუ რაღაცა თემაზე, ხო? აი ცხაჩო მართლა მომგვარებელია, მოაგვარებს მაგ თემას. ბიჭო, რავი, დავალაგებო რა და ბოლო განაბიხდება. ყოველები რამის წამაძრეს, შენ ხო არ ღადაობ ბიჭო? დაალაგებს რა. ხაჯომ გელია შენ ჩემო. რაღაცი მართლა იგვარებს ბიჭო. ყველაფერი შენ გააფუჭე ვერ ხვდე ბიჭო. რა გავაფუჭე? ეს რა ნაგნია ბიჭო. რა გააფუჭე? კაცმა ნაკაწრი არ ქონდესო ბიჭებს ურტყავდი სახეში, თო? მაიცა რა. რა მაიცა, აბე, კაი იყო ეხა ეს? დიდეკით აბა იმისა ვიცი. ბიჭო, მომისმინე წამი, შენ თუ სმას არ მოუკერე, ხო ხედავ გაგიჟებული ხარ შეჩენ. ცეში, იმე გაგიჟებული დადიხარ, ე? რა იყო ბიჭო? ვაფშე გამოვიდა სვიაზე ის მე ჭუჭუ. ვინ? ის გურამა თუ ვიღაცა. აი ეხა არ გადამრიოთ გურამა ვინ ხარ, ბიჭო? ის გურამა ის ელენეს იობარი, ჰა? შენ არ პოსტო გაგიგლი შეუსტელო შენ მოძე და შევედი ბიჭო საინა კაპიანის გამომიახავ ხელ კაპიანის გამომიახავ ხელ კაპიანის გამომიახავ ბიჭო შეუსტელო კაცე ბიჭო კაცულად იცი რასაც ნიშნავ შიგ ხო არა აუ ჯოინტი გადაგამი ბიჭო გაგიგლიჯავთ გაგჭე ფული დაირიცხა ბიჭო რა ფული დაირიცხა? ფული დაირიცხა. აა ჯვირა. გაგჭირთ ბიჭო, ე! იჟები ხართ რა ბოზიშვილი. ხალხია, ეგ სირცხე უზდელს განახე ბიჭო მე შენ. იმიტომ რომ უზდელი ხარ შეჩემ. ელ მოგიტყნა. ე ბიჭო შენ ხო არა მე ვარ შეჩემა. რა კაბ რესეუბნები კაცს ვერ ხვდები? ცოლია შეჩემ. ეგ მე ვიცი ბიჭო რა უთხარი არასწორ. რა უთხარი არასწორ. ბიჭო ხალხია მორჩა. ფული დაგვერიცხა წავედი რა. შენ აბოზა. ვა, შენ მე დაგელაპარაკე. ამოდი ჯოინტი გამიფუჭეთ ბიჭო, ჯოინტი ვაფშე აღარ მაქვს. ნახე. ჯოინტი აღარ არის. ყელეზე მგიზია შენი ჯოინტი. გამჟანდებოდი. აუ რა გჭირს შენ რა იყო ბიჭო? წუწუ. აუ როგორ არ მინდოდა ამ მაყუთის ეხლა იმაცემიცემა. საღოლ ხაჩოს ძმაო, იმენა საღოლ. აბა რა ვქნათ? ბიჭო, ხაჩო საღოლ, მაგრამ ეს რა გოგო იყო მობაზგა. აი რა გოგო, რა გაგისტორდება, რა ვქნათ თო? მიკისრე რამე, რა ვიცი, რაც გინდა ის ვქნათ თო. მიგონი ვარ, შეჭემა, მაგას გეუბნები, ხო და რა ვიკისრო მეთქი, რა გაგვისწორდება, რა ვქნათ, ე? ბიჭო, რა გაგისწორდება? ე? აუ რა დღეშია, ბიჭო. სანამ რამეს იკისრებ და მოგზდებით და რაღაცა. ხო არ შევაგდებ პატარა მაყუთი კრისტალზე და? მამე დაგვხარ შეჭემა. წამა შევაგდებ. მოვალ მალე. აქ ვარ რა. მალე ქენით ეხა, ე? მოვალ. იზვინი რა შეჩემა, რაც უნდათ გამომივიდა რა. რას იბუტე? ბაზარი არა. ოიცი ვატული კიმენა ჩემი ძმა ხარ. იასნია. პროსტა აი უზრდელო მეორეჯერ აღარ მითხრა, თორე ვიმოქმედებ შენ ძმობას სპეციალურად რა. აღარ უზრდელო და აღარ დაგიძახებ. აა ეხლა ბიჭო. რა ბიჭო რა. რა ბიჭო ვაფშე ვის ვესაუბრები ბიჭო ერთ შენ თვითონ იცი ვინ ხარ? კარგად იცი ბიჭო ვისაც ესაუბრები. ბრადიაგა ვარ ღამისუბნელი არ იცი? ბრადიაგა არა კლე ბიჭო რა ის ბრადიაგა ხარ კურიერი კაცი ხარ კურიერი იყავ ხარ მო დავარასხოდებ როცა რა იცი შენ რა იცი ბიჭო ხერხემალს ბიჭო პატაკები ბიჭო ამას უნდა გააჩნევინო აბა ვერ ნახე ები ხე კესანეზე რო თქოს ვიღაცა შეჩემა ის წარმოიდგინე იობარი ყავსო რას იზავ ტო კესანეზე რო თქვა ცოტა მშვიდი ცოტა შარიანი ასეთია ეს ჩემი უბანი სამი ფერი უყვარს სამი შავი და შავი ცოტა მშვიდი ცოტა შარიანი ასეთია ეს ჩემი უბანი. მიიღა მიდი მიდი მათ მიდი შეჩემ მიდი უნდა მივიდე შენ უნდა მიხვიდე აბა მე უნდა მივიდეს მიდი რა. ე ძუძუ დაიფრჩო წამოვიბაზრო ორი წამი. წამა ბიჭო ორი წამი არ მინდა ამასთან. ბიჭო აწიე ხელი და მითხარი თო. მოწეო. ჰა მოწეო. თქვი მეთქი რა გინდა ბიჭო? აუ ბიჭო ეხა შენც ხო კარგად იცი რომ კესანი არის ჩემთვის დასავლით და რძალია ბავშვობიდან ბოლო-ბოლო ეხა აი მაგის ახსნა ჭირდება რა გინდა ეხა კი კაი ცუდად გამომივიდა ეგ გინდა რომ მოისმინო კაი მოისმინე ცუდად გამომივიდა всё ეგა ეხა რო გეკითხები მოწევ მაგაზე უნდა მიპასუხო კი იასნია მოვწევ ხო და გეკითხები მოწევ პროსტა შემეშვიდა ეს მოგარგავიც კაი რა გჭირს მართლა შეჩემა ტო აი ვინ შენ არ მოგხოტოს ერთ წამი ეხა შენ დილით ხო გახსოვს რა საქმედი სიურპრიზი მაქვს თქო. ეხა ნახე დღევანდელ ღამეს ერქმევა დიდი შერიგების ღამე. ეხა ნახე როგორ შეგარიგო. ვინ შენ არ შეგარიგოს ერთი წუთი. არა ბიჭო, რამე უარესი ყლეობა არ გამიკეთო, გეხვეწები. მაცადე ბიჭო, რო გეუბნები შეგარიგებ თქო შეგარიგებ დაურეკავ ერთი წამი. დამღუპავს ბოზიშვილი ვიყო. ბიჭო, ძმობას გაფიცებთ, უთხარით რამე შემეშვას რა. რა იყო? რა იყო, კესანეს უნდა შეგარიგოო შეჩემა თო. რა გინდა შეჩემა? რეკავს ბიჭო. ვისთან რეკავს? კესანის. ასადე ბიჭო, მაგრამ ეგ ტყილა არ გეტყოდა, ნაბოზარია. აუ ჩემ. ხო, რა გინდა რა, ოჯახი თუ უნდა დაგიბრუნოს შეჩემა. ბიჭო. მამით ამ მართლა რო შემარიგოს, ვაფშე გავგიჟდები თო. არ გახსოვს კესანი ბავშვობიდან გონება ჩლუნქს ეძახდა შეჩემა. ამას უჯერებს ეხა თო. ეტყობა მოენატრე შეჩემა რა. ხო. ელენეს კი არ გვაქვს. რო? მართალი ხარ. ის უმართალია. ვაი რომ მართალი ხარ. всё, ეგა, მოიხოდე ძუძუ, წავედით. აჰა. რას გეუბნებოდი? თან მარტო კი არა, ოთხივე წავედით ისეთ ადგილას მიმყავხართ, ნახავ, იქ გველოდება. რას გეუბნებოდი, ვინც არ შეგარიგოს თქო ბიჭო? აგველო, სად გველო? მაინც და ჯოინტს ავიღებ და ჩამოვალ და წავედით ეგრევე. ოთხივე მივდივართ. მიდი მალექენი. აბა რა გეგონა ბიჭო? არა ბიჭო და ეხლა მაგის ყალე ვარ. მაინცა? ნაბოზარი ეს თო. წამო. მანქანა სად გიყენი? მე რა ვიცი ჭეჭემა, თქვენ უნდა იცოდეთ. წამო აქეთ აყენ. მანქანასთან ვართ, ე? სად არის რო? უკვე ძალიან ნერვიულობ, თო თავს რამე არ აუტეხოს, გოგო. სერიოზულად გეუბნები ეხლა. ადამიანს ბოდიშის მოხდა უნდა, რა მოხდა, აი, მართლა მაგრად უნდა, აი, მაგრად უნდა და რა ქნას, აი, მაგრად უნდა. აი სუკა ხო იცი, შენი ხათი თუ არა? ვიცი რა, მაგიტომ მიყვარხარ, გოგო, პროსტა ეხლა გივი რო იცოდ, მე ეგეთი გივი არ მინახავს და არის ეგეთი დაქალები მინახავს, მე ზუკა მქვია გოგოებო. ზუკა. ზუკა. ერთი წამი. მართლა მაგრა განიცდის, იფიქრე ამას. ეხლა მოვა და ბოდიშს მოგეხდეს, აი. ნახოთ ერთი როგორ მოიქცევა. მაცადე რო გეუბნები. ეხავე მოვალ გოგოებო, ეხავე. ხო გითხარი, დამელოდეთ მეთქი ბიჭო რა. საღო გველი ხარ. აბა რა გონია? პროსტა ბოდიში მოუხადი და შენია მე. ეს ვინა? რა ვინ არის? მოდი აქ, ეს ვინა? ტატა, ვერ ხედავ? ტატა რატოა? მეც მაგას გეკითხები ბიჭო. აბა ვის ელოდებოდი? აიყვანე, თორე მეორე ჯერ გავლახავ ახლა. ისა ერთი. აი შენ კიდე რა გჭირს შეჩემა, ელოდებოდა რომ კესანეთში არიგებდი და შენ კიდე გონება სუსტი ხარ მართლა, თუ რა ხარ? კესანე შეჩემა, გამარჯვებას აღარ მეუბნება. შენ გარა აქ ეხა ამას? ბიჭო, წადი ეხავე, ბოდიში მოუხადე. ხო მითხარი ამ სადაც ამერია ყველაფერი გაიგო. ხო და დაგილაგე, იცი რამდენი მეხვეწე. შეხედეთ, ან ძლივს მოვაყვანებო ბიჭო, დაქალები. რა ბოდიში მოუხადე? შეაჯვი ბოდიში მოუხადე. კესანი ამის გამო დამშორდა ბიჭო, ნორმალური ხარ შენ საერთოდ? მერე რა? რა მერე რა? ეხა შენი და აი ვინ შენ კესანეს არ შეგარიგოს ჩემ და თავად იმ ზუკას დედა შევეცე. მეტი რა გითხრას? შენ ბიჭო კესანეს მე როგორ უნდა შემარიგო შენ ბატონო? სატომ მე ვიცი როგორ შეგარიგო. აგერ იცის კაცმა, წამოდი ბიჭო. აი ბიჭო. როგორ მოგი? მოდი. მომივიდა. ზუსტად გამოვიყურები. წავედით, ჩემი ძმა გამარჯობა. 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 გივი, აი, კი იცნობ შენ. საკა. კი. ტატა. ნენელა ყველას გაიცი. ერთ წუთი შეიძლება? ტატა, ერთი წუთი შეიძლებაო? გივი. როგორ ხარ ტატა? მშვენივრად. აი რა გჭირს, თო? მომისმინე, მე მარტო ზუკას გამოვარ ეხლა აქ და გისმენ ხო? კაროჩე, ვიღაცამ აი არასწორად გადმოგცა რაღაცა რა და შენც დაიჯერე რა, არავინ ნაშ ადამიანს გავსი არ მყავს რა ტატა რა. ცოლშვილიც რო ყავს, ეგეთ არ უნდა გეთქვა? არ გითხარი? აუ რა უნამუსო ხარ. ღადაო, აი გეკითხა და გეტყოდიტო. აი, მე წავედი ახლა აქ. არა, ერთი წამი სად წახვედი ტატა? ცოლი ვაფშე დამშო. აი ხო დავიჯერე. ოთხივე შვილს ფიცა ვარ გოგო. დამშვიდი, ჩემ თავს გაფიცე. გინდა ჰაერზე გავიდე? არაფერი არ მინდა. საერთოდ აღარაფრის სურვილი მაქვს. აი გეხვეწები, ნუ ხარ ეგრე. ცოტა გაერთე რა. რა გავერთო, რა გამიკეთე მაგმა ბიჭო. მაშინ გადაყევი გივის, რა გიყო? ამდენი წელი. ოთხი შვილი, როგორ შეეძლო რომ ესე მომქცეოდა ეგ არა კაცი. მესმის პატარა, მესმის. არა ნახე ხა მაგას რა უკრა, გეხვეწები გადავიღოთ კიდე ერთი რა. გაიპრანჭე. ძალიან გაიგე. მანახე კარგად ვარ? ძალიან გაგიჟდება. ხო და მის უმეტეს ნამყოფი არ ყოფილხარ. ჰა? ასე. არა ჩემ. ხო და ხო თვითონ არ ვარ ნამყოფიო ამისობაში. ხო და შევიაროთ რაში ბიჭო შიქოა ბოდიში რა. ძუძუ აზე მოდი ბიჭო. ხო და ხო იცი ამის იმთრა. ვიცი. ხო და რაც გამომყევი რა ეხლა რომ მოყომა აში ბიჭო შენ ბოდიში რა. მოდი ჩემთან, მოდი. ეს ჩემი გოგო, ბიჭო, ჩემი გოგო. შეჩემ, შენ იქით გიზი. მარცხნი, მარცხნი. ლიკა ქვია. ლიკა ქვია. ხო გახსოვს ამის სიმთვრალე? ხო, მომისმენ. ტიკა. შენ? გაუკაცრა. არა, მე. კნატა, რას აკეთებ? შენ მართლა უზრდელო, შენ? რა? ბიჭო, რა გინდა ეძინოს კაცს და? აჰა, აა. რა, იმენა ამის სიმღერებს ვასმენინებდი ყველას რა კამერაში. კი არა და კანადაში რა. და მაგ დროს ვინ უწერდა ტექსტებს? მაგ დროს ზაკატო. მე ვის რას უწერდი შენ შიქ ხო არა მაქვს, ე? მოდი შენ შენ. ლიკა გავიდეთ ხო? გავიდეთ გოგო, გავიდეთ. სად გადი? მოვალ მე ცოტა. მოხვალ ხო? ხო მოხვალ ხო? ნატა, ელოდები, შენ ხო არ შემოხვალ? ლიკა. დეკა იგო წამოხევი შენ ბიჭო. რას გეუბნება? მატო. წამო ბიჭო, რამე შარს არ დაიწყე. მატო. გავანეიტრალებ რა ხდება? ამას უყურე, აუ, შენი შენ ჩამოხვიდი? უკაცრავად? გურამი. როდის დაუბრუნდი სამშობლოს, ა? ასე უნდა დაკარგვა? ა? ვინ გურამი? რა გურამი? გეშლებათ რაღაც ახალგაზრდა. ღელი გაწიე, ბიჭო. მოიცა, კაცო. შენ გურამი არა ხარ? ვინ გურამი? ბიჭო. შენი ნაშა მომე რა. რას ქვია მომე შეჭება, ჩემთვის არ მოუცია ჯერ და ჯერ როგორ მოგცე? გაგიცვი. რას გამიცვი? ნაშას. როგორ გამიცვი? აი შენ იქ დამსვი და დალშე მევიზავ რა. აუ დაჯე შენი კარგი. აუ დავიღალე, აი ამით დავიღალე მართლა რა. იყავი რა ჩემი გურამი რა. იყავი რა ცოტა ხანი ჩემი გურამი. ცოტა ხანი იყავი ჩემი გურამი რა. იყავი ჩემი გურამი. მე ვარ რა გურამი ბიჭო რა გჭირ შენ თო? აუ რო გავშევდი ცოტა ე. შენ რატო არ იღლები აი ამეებით ბიჭო? არა ერთხელ შეირგეტო. ბოლო გოგოებთან ერთად ვართ, შეირგეტო. მოიხოდე ხა რა ხდება ბიჭო? რა მოხდება? შეხედე შენ. რას იზამ რას გავხ? წავედით რა აქედან რა. რას ქვია წავედით? მე შეჯო. აქედან? გოგო რო გეუბნები ბატო წავედით, იმენა წავედით ეხლა. ხო და რა ხდება, რატო ვერ გავიგე? გზაში აგიხსნით კესალეს ბაზარია და წამოიყვანე ეს, წამოიღე რა, წამოგთხოვ რა, წამო გარეთ გაკოცე. მაგიტო არ მომყავს ცოლი ბიჭო, რა გჭირს თო? წამოდი. ბიჭო ხომ არა, ბიჭმა კესალეს თემაო და იქნება რა ჭირდება, რა ხდება იქ ეს. მე კესანის თემა თუ არის არ უნდა მითხრა, საერთოდ არა შეჩემა, იქნება მშვიდობა არ აქვს. რა მითხრა შეჩემა, დადი გოგოები ესემი. აუ წადი შეჩემა, როგორ არ ძალიან ძმაო თუ ვინ. ერთი წუთი რა, ნარგიზადეი და რაღაცა ისეთი თემაა რა. დიტო როგორაა? დიტო ხო კარგადაა, ნარგიზადეი და. კარგად, შვილო, რომელი ხარ? მე ზაკა ვარ, კერვალიშვილი. ზუკა ვარ ტო. კენაცა. რაო რა უნდა? გადმოიხედე. პატარა ჯანდაბა უნდა, ჰა? ოი, გული რო გქონდეს დამტებული. არა, ელენე, ეგეთი ქაჯიც არაა. ვიღაცებისგან განსხვავებით. აბა რა უნდა? გადავიხედო? ხო, რავი. ისე მცრალი ხო არ? მიდი ბიჭო, დავუწყე. არ იხედება შენ. კესანე! კესა! აუ კვირის გადაიხედე რა, თორე გააღვიძა მთელი სამეზობლო. კესანე! თუ რა დავაშავე რა მართლა რა. წამოდი. გამოიხედე, ტო! მიყვარხარ, უთხარი, რას დაკავე? აქედან უთხრა შეჩე. იასნია ბიჭო, უთხარი. მიყვარხარ, გოგო! მაგრად მიყვარხარ, რა გჭირს, აოთხარ შენ. დებილი. მაგრამ მიყვარხარ, კესა! გამოიხედე, ტო! უფრო საკაიბოდ უთხარი, რა გჭირს ბიჭო? მიყვარხარ, კესა! შემირიგდი რა! უეჭველი შეგირიგდება ჩემი დედა, უეჭველი. ვაიმე ელენე, როგორ მარცხვენს ამას შეხედე. რა გინდა, მშვენიერი გულია. მას ბავშვზე პატარა ჭკუა გამდეგენერაც ამას. კაი, საყვარელია რა ქნა. შენ უხარ გველი, წავედი მე იქით ოთახში, ამ საცოდაობას ვერ ვუყვი. ვაიმე კესა! რა? ცეცხლი წაიკიდა! ქარი ჩემი ბინა, აქ ყოველი დილა დაიწყება როგორც წინა. დილიდან ჩალიჩია რუტინა. რამე თუ შემატყე მე ნუ ეტყვი პოლიციას. ხამის უბანს ხო იცი რო არასოდეს ზინავს. ნუ ატეხე განგაში, ისეც წეხან გაცილა უბანმა ეკიპაჟი. ისობოლში არის გახვეული გივის გარაჟი. ჩემი ძმაგაცები თუ ბანით მარიაჟი. ზაკა ისევ შარშია თან 1000 თემაში. სპარტაკა კი ისევ გოგოების დევნაში. ლადომ ისევ შეიარა ფონი ჭალაში. ჩალიშობ რომ მოვიხიო სხვა ქვეყანაში. ნატა! ნატა! ბატონი! ვერ მიცანი ბიჭო? შენ რა დღეში ხარ? რომელი ხარ ბიჭო? ჰა? აკაკი! წამოდი ერთი დახე რა კაი ადგილას წაგიყვანო. წამოდი. შენ ბიჭო არ შემეხო ბიჭო გაიწირე. წამოდი. ჩოჯი ბიჭო მანქანას თავია დამაბრედი. შენ სტოლი ჩაიდე ბიჭო მისე. ეს რანდეს ლაპარაკობს ეს დროზე ჩასვით ბიჭო. შენ რა მაგარი მანქანით ხარ? სიმ დამსვი რა მოდი დროზე გეუბნები. დავიდე ესური ბოზიშვილი ვიყო. ჩაეგდე. ეს აგერ თუ არ მესვი. დამაი წავიდა, წავიდა. ეხა კაი ადგილას წაგიყვანო. დავждე დაბა სად მივდივართ ბრა? ხარ, ნახე რა კაი ადგილას მიდიხარ. დავაი, ჩაწიე. ნახე ხა რა კაი ადგილას წავიდეთ ვატული. დავაი. ბიძა შენი მოვიდა ბიჭო. რა გიქნიათ ბიჭო ეს? ატოძია, რა მექნათ, ეგრევე შეურაცხყოფაზე გადმოვიდა. კაი. დავით, სვეტში მანქანაშიც არ ჯდებოდა. კაი. გამოიხედე ბიჭო აქეთ. არ იხედება. მოფხიზდი ბიჭო, გამოიხედე რა. აქეთ გამოიხედე, აქეთ. ახედე. რა ხდება, ბოზიშვილი ვიყო. არ იძინებს სალთვალს ტოვებს ღიად ჩემი უბანი თვლემს ბიჭო ბოზებს ზინავთ წესით უნდა მოგესმინათ ღამის უბნელი ბიჭები დოზებს მიაქვთ დილიდან ხოცია ღამის უბანი თუ გთხოვეს არ თქვა ხო არავის უთხარი ჩვენი ძმა გამოვიდა და თავისუფალია უბანს უხარია რადგან უბანია დაიმსახურია გიბას უბანმა მხარი ისევ ხიპიშია სკოლის უკან ამხარეს რამდენი უბნელი ჩემი დილიდან თვალი რამდენი ბოლი დილიდან მიდიდა თვალი ჩემმა უბანმა სულ იცის თუ ვინ არის უყვარს სიმშვიდე და ცოტა კრიმინალიც სულ მართალია ჩვენი კვარტალი და უმართავია ჩვენი კვარტალი გეუბნები ასეთია ეს ჩემი უბანი დავდივარ და მესმის სადაც გვარი ბაზარი ნეტა ვისთან არის ეს ამდენი ლამაზმანი ნეტა ესენი ვისთან არიან ცოტა მშვიდი ცოტა შარიანი ასეთია ეს ჩემი უბანი სამ ფერი უყვარს სამი შავი და შავი ცოტა მშვიდი ცოტა შარიანი ასეთია ეს ჩემი უბანი სამ ფერი უყვარს სამი შავი და შავი.